კავკასიის ტექნოლოგიების სკოლა წარმოგიდგენთ. ეს არის CST. მოგესალმებით, განვაგრძობთ გაკვეთილებს 26-ე ჩეპტერი საბტოტალი Excel 2013-ში. ჩვენ გვაქვს მონაცემები პროდუქცია, რეგიონი, ქალაქი, მაღაზია, რაოდენობა, ფასი, შემოსავალი, თვითღირებულება, მოგება და თარიღები, თუ როდის მოხდა თითოეული პროდუქციის, დისტრიბუცია, ასე ვთქვათ. იმისათვის რომ გავაკეთოთ საბტოტალი, ყოველ მიზეზს გარეშე აუცილებელია გქონდეს გამოყენებული სორტირება. სორტირებაც არის data menu-ში, სადაც თქვენ ირჩევთ ბრძანებას, გებით რომელიმე სვეტზე, დააწვევით ღილაკს A to Z და ამით ლაგდება ანბანურად პროდუქცია, ან დგებით რეგიონებზე დააწვევით A და Z და დგება რეგიონები, ან პირიქით Z-დან A და დგება მხოლოდ და მხოლოდ უკანა მიმართულებით. ასევე გვაქვს ბრძანება სორტი, სადაც თქვენ გამოგაქვთ პანჯარა, სადაც გაქვთ my data has header-ი, რომელსაც ამას თუ გამორთული აქვს, მაშინ უკვე ფილტრაციის პროცესში ჩაერთვება შესაბამისად პირველი ხაზიც, რაც არ არის ამ შემთხვევაში მომგებიანი, იმიტომ რომ ის არის სათაურების ზოლი, ამიტომ ის my data has header-ი უნდა იყოს გააქტიურებული. შემდეგ სორტირება მოახდინოს რაღაცა კრიტერიუმების მიხედვით. შეიძლება მაგალითად დავალაგებინოთ ისე, რომ პროდუქციის სორტირება მოახდინოს და ამავდროულად ეს პროდუქცია დასორტირდეს პლუს მოგებებში 2 წელს დადობით. მაგალითად, OK და როგორც ხედავთ, დაალაგდა რომ წყაროები, და მათ შორის ყველაზე დიდი მოგება წყაროებში არის 194 და ასე შემდეგ მერე პროდუქცია მიდის ქვემოთ და ქვემოთ. ეს იყო ზოგადი მიმოხილვა სორტირებების. აქვე არის რასაკვირველია ფილტრებიც, რომლებიც ჩვენ უკვე მიმოვიხილეთ table menu-ში. ჩამოშლით დავუშვათ და ირჩევთ თქვენთვის სასურველ ქალაქს, იმისთვის მაგალითად ბათუმი და OK და გაიფილტრება. ასევე შეგიძლიათ პარალელური ფილტრაციაც მოახდინოთ, მაგალითად უთხრათ რომ გაფილტროს greater than დავუშვათ და მისცეთ 70 და გაიფილტრება დავუშვათ და ასე შემდეგ. ფილტრების მოხსნა უბრალოდ clear და მოიხსნება ფილტრები. რაც შეეხება ფილტრებში დავუშვათ მივცეთ მაგალითად top 10 items და ყველაზე 10 მაღალფასიანი, თუმცა აქ რამეს თუ შევცვლით, დავუშვათ რომელიმე შეიძლება ფასი შევუცვალოთ, გავუხადოთ 0.9 და ეს reapplies რომ მისცემთ, უკვე ეს მონაცემები ხელახლა, ამისი არა ერთი წუთი ბოდიში, აქ ხელახლა გაიფილტრება. მაგალითად მივცეთ ერთიანი და reply გაიფილტრა ის, იმიტომ რომ წავიდა ქვემოთ და გამოჩნდა ახალი. რაც შეეხება advanced filters-ზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ, დამატებითად ახლა მოუხსნათ სრულად ფილტრაცია, მოუხსნათ ფილტრები და ვისაუბროთ ბრძანებაზე, რომელსაც ქვია საბტოტალი. საბტოტალის გასაკეთებად აუცილებელია, რომ მონაცემები იყოს ფილტრირებული, იმის მიხედვით დაალაგებული, სორტირებული უпростоრად რა პარამეტრით ჩვენ გვაინტერესებს. ამ არსებული ამოცანებიდან ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ მაგალითად რეგიონების საერთო შემოსავლები. ამისათვის მოდით დავალაგოთ რეგიონები, დავასორტიროთ A-დან Z-ის მიმართულებით, როგორც ხედავთ, დაალაგდა ანბანურად და მივცეთ ბრძანება საბტოტალი. ამოვრჩიოთ, რომ საბტოტალი გააკეთოს რეგიონების, დააჯამოს მაგალითად, გააკეთოს 3 და დააჯამოს ფუნქცია, ფუნქციის ჯამმა გააკეთოს მოგების ჯამი, მაგალითად მოგება. მივცეთ ბრძანება OK. Page break between group-ი ნიშნავს, რომ ეს სათითაოდ გრუპები დაიბეჭდოს პრინტერზე, page break-ები იყოს ჩასმული, replace current subtotal, თუ უკვე არსებობს subtotal, ეს subtotal განაახლოს და summary below data, შემაჯამებელი დაჯდეს მონაცემების ბოლოში. OK. და როგორც ხედავთ, დაითვალა, გაჩნდა 1, 2, 3, მე დავაჭერ ჯერ 1-იანს, თქვენ ხედავთ, რომ grand total არის 21193. თუ დავაწვევით 2-იანს, მაშინ დავინახავთ, რომ აჭარაში, გურიაში, იმერეთში და ასე შემდეგ არის grand total-ები ესე, ხოლო თუ რომელიმე მათგანს დავაწვევით მაგალითად გურიას, დავინახავთ გურიაში რა ვითარებაა, რომელ მაღაზიაში რა როგორ არის გაყიდული და გურიის საბტოტალსაც ვხედავთ.
სულ ეს იყო subtotal-ის შესახებ ინფორმაცია, მისი მოხსნა, ანუ წაშლა ხდება შემდეგნაირად. Subtotal და remove all. ამ შემთხვევაში მოიხსნება. რაც აუცილებლად უნდა გვახსოვდეს, ეს არის ის, რომ subtotal-ის გაკეთების დროს აუცილებლად უნდა გქონდეთ თქვენ გაკეთებული თავად სორტირება იმ პარამეტრის მიხედვით, რომლების დაჯგუფებაც გჭირდებათ. მადლობთ ყურადღებისთვის. კავკასიის ტექნოლოგიების სკოლა წარმოგიდგენთ. ეს არის CST.